გამარჯობათ ჩემო კეთილო ხალხო, აბა როგორ ხართ? მოდით განვიხილოთ ეხლა სილიკონი რომ ცოცხალი ყოფილიყო, როგორი გარეგნობა ექნებოდა. აი ზუსტად ასეთი. ხო. ბოტოქსი რომ ცოცხალი ყოფილიყო, როგორი გარეგნობა ექნებოდა ნეტა? აი მე მგონია რომ ასეთი. და ტოტალ შრამი თუ შარმი, უკაცრავად, რომ ადამიანი ყოფილიყო, ნეტა როგორი გარეგნობა ექნებოდა? დარწმუნებული ვარ, რომ ასეთი. ნუ ეს პრინციპში ხომ იქ შექმნეს. კიდევ რა გაინტერესებს? ყლე რომ ცოცხალი ყოფილიყო, როგორი იქნებოდა ნეტა? და ვინ იქნებოდა? არა და რა მაგრა დაკვდება. დამიწერეთ ვინ გინდათ იყოს შემდეგი და შევატარებთ. წარმატებები მეგობრებო.